მსოფლიო ბანკის სპეციალური ნაწილი ამ ანგარიში კერძო სექტორის პოტენციალის გამოყენებასაც ეძღვნება. ის მიუთითებს, რომ რეგიონის ეკონომიკური განვითარება დაიწყო გეგმიური ეკონომიკიდან საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლით და კერძო ინიციატივის გაჩენით, რომელიც ზრდის და კეთილდღეობის მთავარი მამოძრავებელი ძალაა. 5%-იანი ზრდა და 3.5%-იანი ინფლაცია ეს პროგნოზები განაახლა აზიის განვითარების ბანკმა. თუ წელს ორგანიზაცია საქართველოს ეკონომიკის ზრდას 5%-ზე ტოვებს, 2025 წლისათვის ზრდის პროგნოზი 5.5%-ამდეა. ედიბი საქართველოს რეგიონული დაკავშირებადობის განვითარებაზე, ადამიანური კაპიტალის რეფორმაზე და მწვანე ეკონომიკაზე ყურადღების გამახვილებას ურჩევს. აზიის განვითარების ბანკის საპროგნოზო ანგარიშის დეტალებს ნუცა შუბაშვილი გაგვაცნობს საღამოშვიდობისა ნუცა. ანა მოგესალმები. დიახ, გასულ წლებში დაფიქსირებული მაღალი ეკონომიკური ზრდის შემდეგ მიმდინარე წელს საქართველოს ზრდის ტემპი 5%-ამდე შენელდება, ხოლო 2025 წელს ქვეყნის ეკონომიკა 5.5%-ით გაიზრდება. ასეთი აზიის განვითარების ბანკის განახლებული პროგნოზი. ზრდის ტემპის შენელების ძირითად მიზეზებად საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაცია, საგარეო მოთხოვნის შემცირებას და რიგი მიმართულებების სავალუტო შემოდინებების კლებას ასახელებს. ADB-ში აცხადებენ, რომ რუსეთის მიერ უკრაინაში ომის დაწყების შედეგად ჩენელი დადებითი ეკონომიკური ეფექტი ნელ-ნელა ილევა, როგორც სავაჭრო ნაკადების, ასევე მიგრაციასთან დაკავშირებული ფლოადი გზავნილების მიმართულებით. ორგანიზაციის პროგნოზის მიხედვით, მომდევნო 2 წლის განმავლობაში საქართველოში ფლოადი გადმორიცხვების მაჩვენებელი დაახლოებით 3 მილიარდ დოლარამდე შემცირდება, რაც სწორედ მიგრაციის ეფექტის კლებას უკავშირდება. რაც შეეხება ინფლაციას, ADB-ის მოლოდინით წელს საქართველოში ფასების საერთო დონე 3.5%-ით გაიზრდება, ხოლო მომავალ წელს ინფლაცია 4%-ამდე დაჩქარდება. საქართველოს ეკონომიკა საკმაოდ ძნობიარია საგარეო შოკების მიმართ, რადგანაც მოგხსენებათ, ქვეყნის ეკონომიკის სტრუქტურა ძირითადად მიმართულია იქითკენ, რომ ხდება არა საბოლოო ნაწარმის ექსპორტირება, არამედ იგივე როგორიც არის ლითონები და ასე შემდეგ, მათი ფასები საკმაოდ მერყევია საგარეო ბაზრებზე, ამიტომ ეკონომიკა უფრო მოწყვლადია ასეთი შოკების მიმართ. რაც შეეხება საგარეო შემოდინებებს, კლება უკვე კლების ტენდენცია გამოიკვეთა და სახეზეა. ჩვენ ვიცით, რომ მიმდინარე წლის პირველ ორ თვეში ფულადი გადმორიცხვები უკვე 35%-ით არის შემცირებული, მათ შორის რუსეთიდან დაახლოებით 70%-ით არის შემცირებული და მოლოდინი გვაქვს, რომ გარკვეულად ეს ტენდენცია გაგრძელდება. აზიის განვითარების ბანკის შეფასებით, რუსეთის მიერ უკრაინაში ომის დაწყების შედეგად გაჩენილი დადებითი ეკონომიკური ეფექტი ეტაპობრივად ილევა კავკასიისა და ცენტრალური აზიის რეგიონის სხვა ქვეყნებში, თუმცა აღსანიშნავი, რომ რეგიონის რამდენიმე ქვეყანაში, მათ შორის სომხეთსა და უზბეკეთში, როგორც მიმდინარე, ასევე მომდევნო წელს საქართველოზე მაღალი ეკონომიკური ზრდაა ნავარაუდევი. როგორც საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციაში განმარტავენ, მიგრაციის ეფექტის კლება დიდ ქვეყნებში, მათ შორის საქართველოში, უფრო შესამჩნევია, მაგალითად უზბეკეთში კი ეს ეფექტი უფრო გრძელვადიანი აღმოჩნდა. ისეთ ქვეყნებს, როგორიცაა საქართველო, სომხეთი, ორნიშნა ზრდა ჰქონდათ. ასევე სხვა ქვეყნებზეც იყო პოზიტიური გავლენა ფულადი გზავნილებიდან, ადამიანური კაპიტალის შედინებიდან. ეს დავინახეთ 2022 წელს, თუმცა ვიცოდით, რომ ასე არ გაგრძელდებოდა. ახლა რასაც ხედავთ, არის რუსეთის უკრაინაში შეჭრის სწრაფი გავლენის შემობრუნება. გავლენა და მდგრადობა დამოკიდებულია ქვეყანაზე. ქვეყნებში, როგორიცაა საქართველო და სომხეთი, პოზიტიური გავლენა დიდია, თუმცა ასევე სწრაფია ამ პოზიტიური ეფექტის კლებაც. მაგალითად, უზბეკეთის შემთხვევაში ქვეყანამ მიიღო დიდი ადამიანური კაპიტალი, ბევრი IT სექტორთან დაკავშირებული ბიზნესი დაფუძნდა რუსი მეწარმეების მხრიდან. ასეთ გავლენას თან ახლავს ცოდნის ტექნოლოგიების გადადინება, რაც პოზიტიურ გავლენის მეტ ხანგრძლივობას უზრუნველყოფს. რა უნდა გააკეთოს საქართველომ მდგრადი და ინკლუზიური ეკონომიკური ზრდის მისაღწევად? აზიის განვითარების ბანკს აქ რამდენიმე რეკომენდაცია აქვს. ADB-ს მთავარი რჩევა, რომ ქვეყანამ ეფექტურად გამოიყენოს შუა სატრანსპორტო დერეფნის პოტენციალი და ეფექტური ნაბიჯები გადადგას ადამიანური კაპიტალის გასავითარებლად. აღსანიშნავი, რომ საქართველოსთვის ერთ-ერთ მთავარ რისკად საფინანსო ორგანიზაცია ქვეყნიდან სამუშაო ძალის გადინებას ასახელებს. შესაბამისად, ADB-ს კიდევ ერთი რეკომენდაცია, რომ საქართველომ კონკრეტული ნაბიჯები გადადგას მოსახლეობის უფრო დიდი ნაწილის, მათ შორის ქალების ეკონომიკურ საქმიანობაში აქტიურად ჩასართავად. ეს არის ჩვენი მიმდინარე წლის წამყვანი თემატიკა, რამეთ თუ ეს რა თქმა უნდა გავლენას ახდენს ქვეყნის ეკონომიკის პროდუქტიულობაზე, სამუშაო ძალის ნაყოფიერებაზე და თუმცა კონტრიბუციაზე ეკონომიკურ დაში, ამიტომ და ეს ასე უკავშირდება მნიშვნელოვან ფისკალურ შედეგებს, რათა როდესაც ხდება დაბერება, მაგალითად
სხვადასხვა საერთაშორისო გამოკვლევებით ამჟამინდელ ვითარებაში ქვეყნის მოსახლეობა, რომელიც 60 წელს და მეტ აღემატება არის დაახლოებით 20% და 2050 წლისთვის ეს მიაღწევს 28%. მეტი უნდა გაკეთდეს იმ მიზნით, რომ მოხდეს მაქსიმალურად მოსახლეობის ჩართულობა, ვისაც აქვს შესაძლებლობა, სურვილი და მათ შორის ქალების მონაწილეობა ეკონომიკაში. საქართველოს ეკონომიკა ბოლო წლებში მაღალი ტემპით იზრდება და ველოდებით, რომ ეს პროცესი მომავალშიც გაგრძელდება. საქართველოს მთავრობის მხრიდან აქცენტის გაკეთება რეგიონულ თანამშრომლობაზე, კერძო სექტორის ხელშეწყობაზე, ადამიანური კაპიტალის განვითარებასა და კლიმატგამძლე ეკონომიკაზე მნიშვნელოვანია. სწორედ ამ გზით შეიძლება ქვეყანაში მდგრადი ზრდა შენარჩუნდეს. ბუნებრივია, ამ პროცესში მნიშვნელოვანი როლი ენიჭება შუადერეფანს და რეგიონულ თანამშრომლობას. აზიის განვითარების ბანკის პროგნოზით მიმდინარე წელს კავკასიისა და ცენტრალური აზიის რეგიონის ეკონომიკა 4.3%-ით გაიზრდება, 2025 წელს კი ზრდის ტემპი 5%-ამდე დაჩქარდება. ADB რეგიონის ეკონომიკური ზრდისთვის მთავარ რისკებად კვლავს გეოპოლიტიკური ვითარების გაუარესების საფრთხეს და ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე კონფლიქტს ასახელებს. მადლობა ნუცა შუბაშვილმა, შეაჯამა ADB-ის დღევანდელი პრეზენტაციამ საქართველოს ეკონომიკის ზრდის მოლოდინებთან დაკავშირებით.